ზურაბიშვილის განცხადებით, როგორ ხედავს ის ქართული ოცნების დამარცხების გზებს და რა რჩევა თუ რეკომენდაცია ექნება მას ოპოზიციური პარტიების მისამართით. სწორედ ამ საკითხზე საქართველოს მეხუთე პრეზიდენტმა ისაუბრა Facebook Live-ის მეშვეობით. ის ამბობს, რომ არ მოსწონს იდეა ოპოზიციური პარტიების საარჩევნოდ გაერთიანების შესახებ, რადგან ამბობს, რომ ყველა პარტიას აქვს თავისი იდენტობა, რომ ოპოზიცია რეალურად არის მრავალფეროვანი და ყველას ჰყავს საკუთარი ამომრჩეველი, ამიტომ მათი ინდივიდუალური გაძლიერება იქნება უკეთესი და უფრო ეფექტური გზა ქართული ოცნების დასამარცხებლად. თუმცა გაერთიანება სხვა მიმართულებით ხედავს ის როგორც საჭირო და აუცილებელ გზას, ამბობს, რომ იდეოლოგიური ერთობა უნდა არსებობდეს საზოგადოებაში და ოპოზიციურ პარტიებში ყველაში ერთად, რომ მათ მიაღწიონ ქართული ოცნებისგან თავისუფალ არჩევნებს და შესაბამისად სწორედ ამ მიზნისთვის არის საჭირო პოლიტიკური პარტიების ძალების გაერთიანება, რაც შეეხება პარტიულ გაერთიანებას, ერთიან სიებს თუ ზოგადად პარტიების ერთობლიობას, ამ აუცილებლობას არჩევნების პირობებში სალომე ზურაბიშვილი არ ხედავს. მე ერთი არ საუბრობ კიდევ ერთხელ პარტიების გაერთიანებაზე. პარტიები იმისი არის, რომ ყველას კონდეს თავისი იდენტობა, თავისი განსხვავებული ხედვა, რომელიც აისახება შემდეგ არჩევნებზე, როცა იქნება ნამდვილად თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები. პირველი მანამდე, სანამ აქამდე მივალთ, იქნება უთუოდ საბრძოლველი არჩევნები, რომელიც მოითხოვს სხვა ტიპის გაერთიანებას, რომელიც მოითხოვს სწორედ საზოგადოების ყველა ძალების გაერთიანებას ამ ერთპარტიული ავტორიტარულ რუსულ რეჟიმის წინააღმდეგ. ეს არის ნამდვილი გაერთიანება და აქ უნდა გავიმარჯვოთ და შემდეგ გაიხსნება ველი ყველა სხვადასხვა პარტიებისთვის და საზოგადოება თვითონ აირჩევს რომელი პარტია, რომელი სოფხედველობა, რომელი პროგრამა მისთვის არის მისაღები ამ ქვეყნის მომავლისთვის. გაერთიანება უნდა ეხებოდეს ყველა სექტორს, ყველა სეგმენტს საზოგადოებისა, პარტიებს თავისთავად, მაგრამ არა მხოლოდ პარტიებს და ეს დიდი გაერთიანება, რომელსაც ძალიან უწყობს ხელს სხვათა შორის ოცნება. იმიტომ მათი ყველა გადაწყვეტილება რეალურად მიმართული არის იმისკენ, რომ რომელიმე ერთი სეგმენტი საზოგადოების კიდევ უფრო გადაიმტეროს უკმაყოფილოთ აქციოს და ამ ხრივ ეს გაერთიანება საზოგადოების საბრძოლველად თავისთავად მზადდება. იმდენი საკითხი არის, რომელიც ხალხში იწვევს ძალიან დიდ შფოთვას. ოპოზიციურ პარტიებში ბუნებრივი არსებობს განსხვავებული მოსაზრებები თუ რა გზა აჯობებს ქართული ოცნების დასამარცხებლად საარჩევნო პერიოდში, გაერთიანება სხვადასხვა პარტიის წარმომადგენლებს შორის და საერთო სიით გასვლა თუ ინდივიდუალური მონაწილეობა არჩევნებში, არიან ისეთები, ვინც გაერთიანებას საერთოდ არ გამორიცხავენ და არიან ვინც უკვე გაერთიანდნენ, ძალები გაერთიანეს და არ გამორიცხავენ, რომ შეიძლება საერთო სიითაც ნახოთ ისინი საარჩევნო ბიულეტენზე, თუმცა მიუხედავად იმისა, რომ განსხვავებულია პოზიციები, შეგვიძლია ვთქვათ, რომ სალომე ზურაბიშვილთან დაკავშირებით ერთნაირი სკეპტიციზმია გამოხატული. გამომდინარე იქიდან, რომ ზოგიერთი მისგან ითხოვს არჩევნებთან დაკავშირებით შეცვლილი პოზიციების გამო შეცდომის აღიარებას, ზოგიერთს კი მიაჩნია, რომ ასე საჯაროდ რეკომენდაციების გაცემა ოპოზიციასთან საუბრის გარეშე ქულების დაწერის მცდელობაა. ოპოზიციამ და პოლიტიკურმა აქტორებმა, მათ შორის პრეზიდენტმა ბოლო წლის განმავლობაში მძიმე სტრატეგიული შეცდომები დაუშვეს. სასიამოვნოა იმის მოსმენა, რომ ქართული პოლიტიკა და ქართული პოლიტიკური აქტორები უბრუნდებიან საღას. ჩვენ გვაქვს ერთი მნიშვნელოვანი საქმე, ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლებიდან ჩამოშორება და ამის გაკეთება უნდა მოხდეს ერთი არჩევნების გზით და მეორე საზოგადოების კონსოლიდაციით და არა ხელოვნური ერთობებით. როდესაც პოლიტიკაში ყოფი ადამიანები საჯაროდ აკეთებენ ამას, ეგ ნიშნავს, რომ სინამდვილეში შევის მოცემაზე კი არ ლაპარაკი. ეს რაღაცა სხვა მიზნები აქვს, რადგან საჯაროდ აცხადებს ხალხს ანახებს რაღაცას. საკუთარი პოლიტიკური დივიდენდების ჩაწერის ამბავი არის, ვინც არ უნდა იყოს საჯაროდ თორე ამას აკეთებ, მაგას აკეთებ, ხო თორე ეხლა შევა თუ კიდე ჩემთან მომწერე, შევხვდი, დამელაპარაკე, რა პრობლემაა? იმის ამი გაკეთება უნდა, ვინც არ უნდა იყოს, გააკეთოს და დაგვანახოს, ეს არის სწორი გზა და გადავიღებთ და გავიმეორებთ და რავი, საერთო ბრძოლისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. გაუგებარია
როგორ შეიძლება სალომე ზურაბიშვილი დღეს საუბრობდეს ზოგადად არჩევნებზე და არჩევნების მნიშვნელობაზე, როდესაც მას თავად აქვს პასუხისმგებლობა იმ სრულიად დანაშაულებრივ პროცესში, რაც იყო 4 ოქტომბრის მუნიციპალური არჩევნების ბოიკოტი. და რა თქმა უნდა, ქალბატონი სალომე ზურაბიშვილი სხვა ოპოზიციურ პარტიებთან ერთად იყო ამ ბოიკოტის ინიციატორი, სანამ ამ ასე ვთქვათ შეცდომას, თუ ეს შეცდომაა და დანაშაული არ არის, ეს კიდევ ცალკე საკითხია. ქალბატონი სალომე ზურაბიშვილი არ აღიარებს, იმიტომ კი არა რომ ვინმეს მისი ბოდიშის მოსმენა უნდა, უბრალოდ იმიტომ რომ აქედან დასკვნების გამოტანაა საჭირო, რატომ იყო ეს შეცდომა და რა შეიძლება შეცვალო მომავალში, იქამდე უბრალოდ არასერიოზული და უპასუხისმგებლობაა ასეთი განცხადებების კეთება მისი მხრიდან. სალომე ზურაბიშვილის განცხადებებს ეხმაურებიან ქართულ ოცნებაში. საინტერესო იყო კახა კალაძის კომენტარი. დედაქალაქის მერს ახლა დაავიწყდა, ვინ არის სალომე ზურაბიშვილი და ამას მედიასთან ისე ამბობს, თითქოს მისი გაპრეზიდენტებისთვის მას პირადად არ უბრძოლია. დღეს ჟურნალისტების კითხვაზე პასუხად ამბობს, რომ ზურაბიშვილის აზრები არ აინტერესებს და ასევე არ აინტერესებს თუ რა ტაქტიკას თუ სტრატეგიას აირჩევს ოპოზიცია, რადგან მისი თქმით ისინი განწირულები არიან მარცხისთვის 2028 წლის არჩევნებში. ოცნება ირწმუნება, რომ 28 წელს ჩატარდება საპარლამენტო არჩევნები და მათ აქვთ ასეთი გეგმა, რომ ის ოპოზიციური პარტიები, ვინც ახლა სხვადასხვა ტაქტიკას თუ სტრატეგიას მიმართავს და ფიქრობს, ისინი 28 წლის არჩევნებისთვის უკვე აკრძალულები იქნებიან. იდენტობას რაც შეეხება, ერთადერთი რითაც გამოირჩევიან, ეს არის ის, რომ ისინი არიან აგენტები და არიან მოღალატეები. შესაბამისად, სადაც უნდა გაერთიანდნენ და როგორც უნდა ისე გააგრძელონ თავიანთი. სალომე ზურაბიშვილის როლი აი ამ პროცესში საერთოდ არ მაინტერესებს და არც ვიცი ვინ არის ადამიანი. ქართულ ოცნებას კონკურენტი არ ყავს. კონკურენტი არის ის გამოწვევები და პრობლემები, რომელიც დღეს ქვეყანაშია. შესაბამისად, განსაკუთრებული ყურადღება დაეთმობა მომავალშიც იმას, რომ ის გამოწვევები, რომელიც არსებობს დღეს, გაეცეს ღირსეული პასუხი. ბევრი პარტიებია ქვეყანაში, ხო? რა ვიცი, შეგიძლია ჩამოთვალოთ და ნახოთ, რამდენი პოლიტიკური პარტიაა ქვეყანაში. შესაბამისად, რა ვიცი, ნებისმიერ ადამიანს შეუძლია დღეს დააფუძნოს პოლიტიკური პარტია, შემოვიდეს პოლიტიკაში, მაგრამ თავარი აქ რა არის, რომ საქართველოს პოლიტიკა არ და ვერ გაკეთდება გარედან. გამორიცხულია. ამას ჩვენ არ დაუშვებთ და ყველა ნორმალური სახელმწიფო, ნორმალური ხელისუფლება, რა თქმა უნდა, გადადგავს ისეთ ნაბიჯებს და იზრუნებს იმაზე, რომ თავიანთ შიდა პოლიტიკურ საქმეებში არავინ და ვერავინ ვერ ჩაერიოს. ამ ეტაპზე სალომე ზურაბიშვილის როლი მისი მხრიდან დანახული ასეთია. ის ამბობს, რომ მუშაობს საერთაშორისო პარტნიორებთან იმისთვის, რომ საქართველოს საზოგადოების ხმა იყოს გატანილი ქვეყნის გარეთ. მუშაობს იმისთვის, რომ არ შეჩერდეს და უпростоრად აღდგეს ქვეყნის ევროინტეგრაციის პროცესი. რამდენად აქვს მას მუშაობა ოპოზიციურ პარტიებთან, ეს არის საკითხავი და საინტერესო გამომდინარე იქიდან, რომ ოპოზიციურ პარტიებში განსხვავებული გზა ამ ეტაპზე აღებული. არსებობს ოპოზიციური ალიანსი, რომელიც მათ შორის არ გამორიცხავს სამომავლოდ საარჩევნო სიას და არიან სხვა პარტიები, რომლებიც ამ გაერთიანებაში არ არიან და მათი პოზიციები მოისმინეთ სალომე ზურაბიშვილთან დაკავშირებით. ასეთია ჯერჯერობით მსჯელობა, თუმცა ქართული ოცნების მიერ დანახული პერსპექტივა სულ სხვაგვარია. ხელისუფლება კიდევ ერთხელ იმუქრება, რომ მომდევნო 2 წლის განმავლობაში ეს პარტიები ოპოზიციურ ველზე საერთოდ აღარ იქნებიან.